გიორგი როსტიაშვილი 16 წელია მუშაობს საქართველოს საფერმენტაციო განყოფილებაში. საფერმენტაციო განყოფილებაში ხდება ბადაგის ფერმენტაცია ლუდის ფორმირება. Სადაც ამ ყველაფერს 24 საათიან კონტროლს უწევთ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით. Ახალი ნატახტრის გემო ეს არის უნიკალური წყლის, მაღალი ხარისხის ალაუს და სვის ერთობლივი კომბინაცია. Რაც ჰარმონიულ გემოს და უმაღლეს ხარისხის ლუდს წარმოქმნის. Ლუდი ნატახტარი ეს არის უნიკალური შესაძლებლობა მეგობრების ერთად თავშეყრისთვის. Მიხარია რომ ვარ ამ დიდი ოჯახის წევრი.